როგორც მოგახსენეთ, ჩვენი გადაცემის დასკვნით ნაწილს სტუმრობს თენგიზ ფხალაძე, გეოპოლიტიკურ კვლევათა ცენტრის ხელმძღვანელი. ორიოდე დღის წინ ცენტრმა წარადგინა წიგნი ფართო საზოგადოებას. ეს გახლავთ რუსეთის საგარეო პოლიტიკის ახალი კონცეფცია საქართველოსთან მიმართებაში 2008 წლის აგვისტოს ომის შემდგომი პერიოდი, ძირითადი სათაური ეს არის soft power, ანუ რბილი ძალა ჰქვია მას. წიგნი შედგება არაერთი სტატიისგან. ბატონი თენგიზი მოგესალმებით საღამოშტობის, გვალოთ რომ მოგბრძანდით. არის მისი რედაქტორი და ამ არაერთი სტატიისგან უმეტესი ნაწილის ავტორი. დღევანდელი ჩვენი ლაპარაკი მინდა დავუთმოთ ერთ მიზანს, ეს არის ძირითადი კონცეფტის წარდგენა, რაზეა ეს წიგნი. მაგრამ როცა კითხულობ სათაურს, ხო, და თქვა მინიმუმ ბოლო 2 დღის ამბებს ითვალისწინებ, გებადება კაც კითხო რომ რა soft power-ი ხა ყუმბარებს დებენ ქუთაისში და თქვენ ლაპარაკობთ რბილ ძალაზე. კი ბატონო, სწორედ იმიტომ არის პარადოქსალური და იმიტომაც არის გამოყოფილი რომ რუსული soft power-ი განსხვავდება რბილი ძალის კლასიკური კონცეფციისაგან. რბილი ძალის კლასიკური კონცეფცია, რომელიც დაფუძნებულია ღირებულებებზე და უხეშად რომ თქვა ღირებულებების ექსპორტს. თქვენ არ ქმნით ამას soft power-ს თუ რუსები ეძახიან თვითონ? არა, ესე ეძახიან რუსები, მაგრამ ეს არ არის soft power-ი. საერთოდ soft power-ის კონცეფცია დამუშავებულია ჰარვარდის უნივერსიტეტში. მაგრამ რუსული soft power-ი და წიგნშიც არის მითითებული, რომ რუსული ერთ-ერთი სერიოზული ორგანიზაციის, ვინც არის სწორედ soft power-ის ერთ-ერთი მთავარი იმპლემენტატორი რეალობაში, ფონდი რუსკი მირ, მისი ხელმძღვანელი ვიაჩესლავ ნიკოლაევი იძახის, რომ რუსეთს არ აქვს ის ღირებულებები. მოლოტოვის ბადიში. დიახ. რომელსაც დაუპირისპირებდა აი ამ დასავლურ ღირებულებებს. ანუ ღირებულებების ექსპორტზე ჩვენ არ გვაქვს საუბარი. მთელი წიგნი და მთელი კონცეფცია წიგნის ემსახურება იმას, რომ გახსნილი იყოს თუ რა არის რეალურად ეს soft power-ი. არსებობს სხვა ტერმინიც, რაც დაუშვათ მითითებულია რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს ყოველწლიურ ანგარიშებში, ჰუმანიტარული პოლიტიკა. ესეც რბილი ტერმინია, მაგრამ რეალურად ეს ჰუმანიტარული პოლიტიკა გახლავთ პასპორტიზაცია მოსახლეობის, რაც განხორციელდა აფხაზეთში, ეგრეთ წოდებული თანამემამულეთა ინტერესების დაცვა, ეგრეთ წოდებული იმიტომ რომ ეს ემსახურება რუსიფიკაციის პოლიტიკას, განათლების პოლიტიკა, მეცნიერება, კულტურა, რაც რეალურად მოწოდებულია არა განათლების, კულტურის და სხვა ასეთი ღირებულებების ექსპორტზე, არამედ მოწოდებულია იმაზე, რომ შეიცვალოს ისტორიული რეალობა, გადაიწეროს და ის თეორია, რაზედაც საუბრობენ რუსი პოლიტიკოსები და პოლიტოლოგები, რომ დადგა ახალი რეალობა, აი ის გამყარდეს. ისევე როგორც აქ განხილულია საინფორმაციო შეტევები, მტრის სახის შექმნის მექანიზმები რუსულ მედიაში, კიბერომი, რომელიც განხორციელდა საქართველოს წინააღმდეგ, და მათ შორის რუსული ეკლესიის მოქმედების საკითხებიც. და ეს ყველაფერი თქვენ მზანეთ რომ რბილი ძალის კლასიკურ გაგებაში არ ჯდება არანაირად. რბილი ძალის კლასიკურ გაგებაში არ ჯდება რამდენიმე მიზეზის გამო. პირველი, ეს არ გახლავთ ფასეულობების ექსპორტი. გარდა ამისა, ყველა ეს ქმედება არის გაწერილი კონცეპტუალურ დოკუმენტებში, როგორიც არის საგარეო პოლიტიკის პრიორიტეტები, სახელმწიფო უსაფრთხოების სტრატეგია და გარდა ამისა, კონკრეტულად ის თემა, რასაც ქვია თანამემამულეთა ინტერესების დაცვა, რაც რუსული soft power-ის ძირითად ღერძს წარმოადგენს. ამის თაობაზე დგება სახელმწიფო პროგრამა, ბოლო ესეთი პროგრამა დაამტკიცა ვლადიმერ პუტინმა 2008 წლის დეკემბერში, სადაც მითითებულია, რომელმა საზოგადოებრივმა ორგანიზაციამ რა სახის ქმედება უნდა განახორციელოს და ვინ უნდა დააფინანსოს ეს ღონისძიება და რა შედეგი უნდა მოიტანოს. რაღაცა საიდუმლო შრეები ამ პოლიტიკას არ აქვს, ის ცხადია, უბრალოდ უნდა მიკვლევა, პოვნა, თორემ დამალული და საიდუმლო არ არის. დამალული და საიდუმლო როგორც ესეთი არ არის. ანუ მიკვლევა შესაძლებელია, მიკვლევა ამ შემთხვევაში არ ვიძახი, რომ სადმე დაფიქსირებულია ის მიზანი, რომ უნდა მოხდეს დაუშვათ რუსიფიკაცია, მაგრამ თუ ჩაუღრმავდებით რეალურად დავინახავთ რაც ხდება. მე გულისხმობ არა მარტო ჩვენს უნარს დავინახოთ როგორ ხორციელდება ეს პოლიტიკა, არამედ იმ დოკუმენტებს რომელთა მიხედვითაც ეს ხორციელდება. ეს ვიკითხენ, ეს არის სრულიად მისაწვდომი. ანუ დოკუმენტების ანალიზის საფუძველზე და ნებისმიერი ფაქტი, რომელიც მოტანილია ამ წიგნში, ყველა გამყარებულია კონკრეტული დოკუმენტები. აქ საინტერესოა, რა თქმა უნდა, წიგნი მესმის ეძღვნება ამ პოლიტიკის გაშლას, ჩვენებას, აღწერას რუსეთის პოლიტიკის და საქართველოსადმი, მაგრამ ფიქრობ ეს გაშლა და აღწერა საინტერესო იქნება განსაკუთრებით იმ შემთხვევაში, თუ წარმოაჩენ საპასუხო შესაძლო ნაბიჯებსაც, როგორ უნდა დაძლიო, როგორ უნდა უპასუხო ასეთ პოლიტიკას და რა შესაძლებლობები გაქვს
პასუხისათვის. ლაპარაკი საცხადია ამ ქვეყანაზე, ჩვენ რომ ცხოვრობთ. კი ბატონო, ამ მიმართულებით არის ამ ხრივ არის ძირითადად ორი მიმართულება. პირველი გახლავთ ინფორმირებულობა საერთაშორისო საზოგადოების და ეს გახლავთ მეორე წიგნი ამ თემასთან დაკავშირებით, რაც ჩვენმა ცენტრმა გამოცდა. პირველი კვლევა ჩვენ ჩავატარეთ ევროპელ კოლეგებთან ერთად, ყოფილ საბჭოთა რესპუბლიკების წარმომადგენლებთან, კერძოდ ბალტიისპირეთის 3 ქვეყანა ღებულობდა მონაწილეობას, უკრაინა, მოლდოვა და საქართველო. სადაც soft power-ის რუსული კონცეფციის ქმედება განზოგადებული იყო ყველა მიმდებარე და მომიჯნავე სახელმწიფოზე. შემდგომში უკვე, როდესაც ჩვენ ამას ვწერთ, უპირველეს ყოვლისა, ეს რა თქმა უნდა ქართული აუდიტორიისათვის არის მიმართული, მაგრამ ასევე არის თვითონ კონკრეტულად ოკუპირებულ ტერიტორიაზე მცხოვრები ხალხებისათვის და ასევე საერთაშორისო თანამეგობრობისათვის, იმიტომ რომ მაგალითად ჩემს კოლეგებთან, ბევრთან უცხოეთში საუბრისას მაგალითად ბევრი სვავს შეკითხვას რა დაინახეთ ცუდი იმაში რომ ქვეყანა ზრუნავს თავის თანამოქალაქეებზე რას ნიშნავს ეს ზრუნვა და რა კონკრეტული შედეგები აქვს ამას აი ამაზე მოგვითხრობს ეს წიგნი და მეორე თქვენი შეკითხვის მეორე ნაწილი soft power-ის აკრძალვა არის შეუძლებელი გამორიცხული რომ აკრძალო რომელიმე ქვეყნის ენა მეცნიერება კულტურა და ასე შემდეგ უბრალოდ ამას ყველაფერს უნდა დაუპირისპირო შენი საკუთარი soft power-ი, რის ნიშნებით საქართველოში ნამდვილად არსებობს, რაც უბრალოდ დასახვეწია და გასავითარებელია და გარდა ამისა უნდა ვიცოდეთ თუ რასთან აგვაქვს საქმე. ანუ უნდა ვიცოდეთ რაღაცა რომ ტარდება, მაგალითისათვის აფხაზეთში ჩატარდა ეგრეთ წოდებული გეორგიევსკის ლენტისადმი მიძღვნილი დღესასწაული, რეალურად მე ეჭვმეპარება რომ მოსახლეობის იმ ნაწილის თუნდაც 1%-ს ესმოდა რა არის გეორგიევსკის ლენტი, რომ ეს არის იმ ჯილდოების განუყოფელი ატრიბუტი, რითაც ჯილდოვდებოდნენ იგივე მუჰაჯირობის თუ სხვა საშინელი რეპრესიების მონაწილე პირები, ვინც უშუალოდ ახორციელებდა აი ამ რეპრესიებს. ასე რომ ახსნა და ინფორმაციის მიტანა და რეალური სურათის დანახვება ეს ერთ-ერთი ნაბიჯია აი ამ საფრთხეების პრევენციისათვის. მე ვფიქრობ რაღაც სადავ მაინც რჩება უწოდო რბილი ძალის პოლიტიკა იმას განსაკუთრებით იმ რეგიონებში, სადაც რამდენიმე ათასი რუსი ჯარისკაცი დგას და განაპირობებს რა გინდა რა პოლიტიკის წარმართვას, რასაც ეს ქვეყანა მოინდომებს აი ამ ოკუპირებულ და ჯარისწყალობით შენარჩუნებულ რეგიონებში. გეთახმებით, რბილი ძალის შედეგები უპირველეს ყოვლისა რაც არის თავი, რბილი ძალის შედეგები სრულიად არ ნიშნავს რბილ შედეგებს და ჰუმანურ შედეგებს. მით უმეტეს რუსული რბილი ძალის შედეგები და სწორედ ამაზე არის გაკეთებული აქცენტი, რომ როდესაც ჩვენ გვაქვს საუბარი რბილ ძალაზე, შესაძლებელია ზოგიერთი შედეგი უფრო მეტად სავალალო იყოს, ვიდრე კონკრეტული სამხედრო აგრესიისა, იმიტომ რომ აგრესია განხორციელდა, მაგრამ შემდგომ უკვე ანექსიის პროცესი, ანუ ოკუპაცია მოხდა, მაგრამ ანექსიის პროცესი და ამ ტერიტორიების ეგრეთ წოდებული ათვისების პროცესი უკვე ხორციელდება აი ამ ეგრეთ წოდებული რბილი ძალით. სხვათა შორის, სულ ახლახან სტუმრებთან რა თემაზედაც ჰქონდათ თქვენ საუბარი, აი ეს 160 კილომეტრი საზღვრის, ერთ-ერთი ის საიდანაც დაიწყო იყო ნაგრძალების საკითხი, როდესაც ნაგრძალების სისტემის მიერთება გადაწყვიტა რუსეთმა და ეს თავიც ეს მომენტიც საკმაოდ კარგად არის აი ამ წიგნში განხილული. ანუ ზემოქმედების მექანიზმები soft power-ის სრულიად არ ნიშნავს, რომ აუცილებლად არის რაღაც ჰუმანური და მიგვიყვანს რაღაც კარგ შედეგამდე. პირიქით ეს არის სიტუაციის მომზადება, ზოგ შემთხვევაში რაც იყო დაუშვათ 2008 წლის აგვისტომდე, სიტუაციის მომზადება სამხედრო ჩარევისათვის, 2008 წლის აგვისტოს შემდგომ არსებული, მოპოვებული, ოკუპირებული ტერიტორიებზე საკუთარი ზეწოლის გამყარებისათვის. რამდენიმე ხნის წინ ეს წელს მოხდა 2011-ში საქართველოს ეროვნული უშიშროების საბჭომ წარმოადგინა უსაფრთხოების კონცეფციის შეცვლილი ვარიანტი. პრინციპში ეს არის ახალი კონცეფცია, სადაც შესული არსებითი ცვლილება, სადაც რუსეთი აღიარებულია საფრთხედ. მაგრამ რუსეთი აღიარებულია საფრთხედ, ეს არის სულ სამი სიტყვა, ხო? საინტერესო თუ იცით თუ გაქვთ ინფორმაცია ზუსტად კონცეფციაზე. საინტერესო ეს კონცეფცია აი ამ თქვენი რბილი ძალის ქმედებებს და პოლიტიკას რამდენად ითვალისწინებს, ანუ რამდენად ითვალისწინებს პასუხს, რა რანგის საფრთხეთ იაზრებს მას. მე ვისურვებდი რომ მეტი ყოფილიყო გათვალისწინებული და ჩვენ შევთავაზეთ ამასთან დაკავშირებით ჩვენი წინადადებები, თუმცა ჩვენ მაინც ვსაუბრობთ პროექტზე და ის კიდევ მომავალში დაიხვეწება, მაგრამ რაღაც კონკრეტული ელემენტები მასში უკვე არსებობს, მაგალითად კიბერსაფრთხეების, მაგალითად საინფორმაციო ველის, მაგალითად თანამემამულეებთან ურთიერთობების სერიოზული შეცდომა იყო დაშვებული თავის დროზე საქართველოს ხელისუფლების მხრიდან, როდესაც ჩვენ მივეცით საშუალება რუსეთს, რომ ჩვენ ტერიტორიაზე მცხოვრები მოქალაქეები გამოეცხადებინა თავის თანამემამულეებად. დღევანდელი უშიშროების კონცეფცია როგორ შეუშლიდი ამაში ხელს?
ერთ მაგალითისათვის გეტყვით, რომ აღარ მახსოვს ზუსტად წელი, ეს ხდება 90-იან წლებში, როდესაც აფხაზებმა პირველად გთხოვეს, რომ გასაგებია რომ ომი მოხდა, მაგრამ ჩვენ გვჭირდება რაიმე იდენტიფიკაციის რაღაცნაირი დოკუმენტი. აი იმ პერიოდში დავუშვათ რომ ყოფილიყო შემოღებული ის რაც დღეს წერია სახელმწიფო სტრატეგიაში, ხო? იგივე საუბარი ამ ნეიტრალური სახის დოკუმენტებზე ან რაღაცაზე. აი ასეთ შემთხვევაში ჩვენ მეტი ბერკეტი გვექნებოდა, მაგრამ რეალურად იდენტიფიკაციის ერთადერთ საშუალებად დარჩა ყოფილი საბჭოთა კავშირის პასპორტი, რასაც დაემთხვა რუსეთის მხრიდან შესაბამისი საკანონმდებლო აქტის მიღება, რომ ყველას ვისაც აქვს საბჭოთა კავშირის პასპორტი, შეუძლია თავი გამოაცხადოს რუსეთის თანამოქალაქედ. ბოლო კითხვა თანგის თქვენ ახსენეთ კიბერუსაფრთხოებას, აქ საქართველოს შესაძლებლობა ჯერჯერობით მოკრძალებულია, ვიცით. ამასთან ვიცით ისიც რომ რუსეთს შესწევს ძალა თქვა პატარა ქვეყნებს დაარტყას ამ კუთხით, ხო? აი აქ მე მესმის ახლა თქვენ რეცეპტს ვერ გამოწერთ, მაგრამ კონცეპტუალურად შეიძლება უბრალოდ მოიაზრო, მონიშნო ის მიმართულებები, რაც შეიძლება გულისხმობდეს ჯეროვან პასუხს, შეგებებას, შეკავებას, კიბერმუქარისა, რომელიც შეიძლება წამოვიდეს რუსეთისგან. ჩვენ მოტანილი გვაქვს, დიახ. ჩვენ მოტანილი გვაქვს ამასთან დაკავშირებით ესტონეთის მაგალითი, რომელიც ასევე პატარა სახელმწიფოა და ერთ-ერთი პირველი საქართველომდე გახდა რუსეთის კიბერ საფრთხის მსხვერპლი და სერიოზული შეტევა განხორციელდა. ჯერ იყო ესტონეთში, შემდგომ იყო ლატვიაში, სპეციალურად აქვს აღებული პატარა ქვეყნების მაგალითები. იმიტომ რომ პატარა ქვეყანას საკუთრივ რესურსი იმისა, რომ დაუპირისპირდეს ამ უზარმაზარ მანქანას, დამოუკიდებლად არ გააჩნია. მაგრამ არსებობს საერთაშორისო თანამეგობრობა და საერთაშორისო თანამშრომლობა. მით უმეტეს დღეს, როდესაც ნატოს სტრატეგიულ კონცეფციაში, ახალ დოკუმენტში, რომელიც ლისაბონში იქნა მიღებული, კიბერსაფრთხე ცალკე არის გამოყოფილი და ამაზე სერიოზული ძალისხმევა არის მიმართული საერთაშორისო თანამეგობრობის მიერ. ასე რომ ჩვენი მაქსიმალური ინტეგრირება აი ამ მიმართულებით არის ერთ-ერთი საუკეთესო საშუალება იმისა, რომ ჩვენ ვიყოთ დაცულები. დიდი მადლობა თენგის რომ მოხვედით და ვილაპარაკეთ წიგნზე, რომლის ავტორი დიდწილად თქვენ ბრძანდებით. ეს არის წიგნი Soft Power-ი, რუსეთის საგარეო პოლიტიკის ახალი კონცეფცია საქართველოსთან მიმართებით.